ამ პროექტის გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის განხილვა ჩატარდა 1 წლის წინ და ამის შემდეგ უკვე ასე ვთქვათ ნებათა ხელვა არ ცხრება. იმიტომ რომ ეს პროექტი აი ეს გარემოზე ზემოქმედების ანგარიში, რომელიც იქნა განსახილველად გამოტანილი, ბადებს უამრავ შეკითხვას. დავიწყოთ ელემენტარულად იმის, რომ გეოლოგია თან ახალი მასალები არ არის განხილული. სეისმიკა არის ძველი აღებული. ეს პრაქტიკულად ძირითადი ალბათ ჩემისას ჩონჩხი დამპროექტებლებმა აიღეს ის, რაც 87-89 წლებში ხდებოდა ასე იყო გამოტანილი განსახილველად. უბრალოდ, როდესაც რაღაცას აკეთებ, კანონის მოითხოვს, რომ ალტერნატივა უნდა იყოს განხილული მასში. აქ ამ დოკუმენტში განხილულია ალტერნატივა როგორც ესე იგი როგორც ალტერნატივა განხილულია თბოელექტროსადგურის მშენებლობა. მაგრამ არც არ ჩანს ალტერნატივა, თქვათ, კაშხლის სიმაღლე რატო უნდა იყოს, თქვათ, ნამახვანხესის 111 მეტრი, ან არ უნდა იყოს 150 მეტრი, ან რატო არ უნდა იყოს 80 მეტრი. აი ეს არ ჩანს, იცით? და ეს მანიშნებს იმაზე, რომ დამოკიდებულება არის, აი გინდა თუ არა ასეთნაირად უნდა გაკეთდეს ყოველგვარი ესე ვთქვათ გარემოზე ზემოქმედების მოცალოდნელი ფაქტორის გარეშე. არ არის გათვალისწინებული ქვედა ბიებში არსებულ ხესებს და ქალაქ ფოთს რა დაემართება მაშინ, როდესაც ამის შევსება დაიწყება. იქ დოკუმენტში წერია, რომ რადგან ქვევით უკვე ამ მშენებარე ხესის ქვევით არის უკვე დაკეტილი რიონი, ესო გავლენას არ მოახდენსო. ცდარია, მართალია უკვე ამ ხესებმა გარკვეული უარყოფითი გავლენა მოახდინეს ფოთის სანაპიროზე, მაგრამ 20 წლის განმავლობაში უნდა შეივსოს რამოდენიმე ასეული მილიონი კუბომეტრით აი ეს ავზები, რომლებიც წარმოიქმნება და ამ 20 წლის განმავლობაში ის მცირედი კიდე შემცირდება, რომელიც ჩადიოდა ქალაქ ფოთში. გარდა ამისა, გვაქვს მოდელი, აი ლაჯანურ ხესი, გუმათის საგუბარი, აგერ რიონის წყალსაცავი, ხო, ჭომაში. წაიღო ამ წყალსაცავის შემდეგ წაიღო ჭომის დასახლების ნაწილი, სოფელი ლაჯანა პრაქტიკულად განადგურდა. არის გათვალისწინებული სადმე, რომ აი ასეთი პროცესი არ განვითარდება, ან თუ განვითარდება, რა იქნება შემარბილებელი ღონისძიება. და ყველაზე მეტად რაც მაფიქრებს მე, იქ არის მოდელი ამ პროექტში მოტანილი, რომ კაშხალი რო გაირღვეს, კომპენსაცია არაფერი არ არის მითითებული. იქ ნათქვამია, რომ 3 საათის განმავლობაში წყალი დაახლოებით 3000 კუბომეტრი წამში მოაწყდება ქალაქს. მაგრამ კაი გადავრჩით, თქვათ, ხო? აი ვინ აანაზღაურება ამ ზარალს, ვინ აზღვევს ამ რისკს? კიდევ ვამბობ, რისკი არსებობს ერთი განხილული და მეორესი არ არის არაფერი ნათქვამი. და აი ჩაკეტილობა, რომელშიც ხდება აი ამ გადაწყვეტილებების მიღება. წესით და რიგით, როდესაც გასული წლის მაისში უნდა მოხდა აი ამ პროექტის საჯარო განხილვა, ამის მერე უნდა მიეღო მას გარემოზე ზემოქმედების ნებართვა. დღესაც რო ნახოთ თქვენ ორჰუსის ცენტრის საიტი, მასე მითითებულია, რომ აი ადმინისტრაციული წარმოება აღარ უწარმოებიათ და ნებართვა არ მიუღიათ. ესე იგი, ჩემთვის როგორც გარემოსდაცვის სპეციალისტისთვის ეს მიმნიშნებელია იმისა, რომ ჯერჯერობით ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით პროექტის განხორციელების იურიდიული საფუძველი, დაწყების იურიდიული საფუძველი არ არსებობს.